მოკლედ მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. როგორ ხართ, რა შვებით? იმედია ყველა კარგად ხართ, თავს ყველა კარგად გრძნობთ. იყავით დაცულები, ბედნიერები, გახარებულები და რაც მთავარია, ჩვენს სამყაროსთან, ჩვენს აი ამ ულამაზეს სამყაროსთან შეხმტკბილებულები. ეხლა ძალიან ბევრმა მომწერა კითხვები და აგერ დავთარი მაგ ჩამოვწერე, რაზეც გაშლა გინდათ. ორი დასტა მაქვს. აირჩიეთ თქვენთვის სასურველი დასტა. აი ესე დავდებ. პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი. პირველი ვარიანტი ვარდისფერი კვარცი, მეორე ვარიანტი, აი ესეთი ლიმნისფერი ციტრინი. და დავიწყებ, ნუ რა თქმა უნდა, პირადზე ურთიერთობებზე, ის რაც გაწუხებთ ეს და პრობლემატური, რაც არის თქვენთვის, ეს არის პირადი ურთიერთობები. შევეცდები, რომ ძალიან არ გადავაჭარბოთ და გრძელი გაშლა არ გამომივიდეს, იმიტომ რომ საჯარო გაშლა, კიდევ ერთხელ ვიძახი, კარტი გველაპარაკება თავისი ენით. ის როგორ უნდა მიუსადაგო, უკვე შენზეა დამოკიდებული, ხო? მაგრამ ზოგადი ინფორმაცია, რაც მოდის მისი სიმბოლიზმიდან გამომდინარე და მისი ენერგოსაინფორმაციო ველიდან, კოლექტიურიდან გამომდინარე, რაც მოდის, ეს უდავოდ ნამდვილია, მაგრამ უკვე შენზე მორგებული ეს ხდება, რა თქმა უნდა, პირადი კონსულტაციით, ვისაც უნდა ჩემთან დაკავშირება WhatsApp, Viber-ზე, ვიდეო ზარით, თქვენთვის ამოვწურავ კითხვებზე, რაც გაქვთ, გავიგოთ ერთად, რაც გადარდებთ, რაზეც წუხართ, რაზეც ფიქრობთ, უახლოეს მომავალში ყოველ შემთხვევაში პროგნოზირებას, რჩევას და ასევე სამომავლო ტენდენციებს გვაჩვენებენ ჩვენი დამხმარე ინსტრუმენტები. მისტიური, ესოთერული, დაფარული ცოდნის მოყვარულებისთვის აგერ ბატონო. ქვემოთ იქნება ჩემი WhatsApp, Viber-ზე, ვისაც ენდომება ნომერი, მომწერეთ, დამიკავშირდით, პრობლემა არ არის და გავიაროთ ერთად. უნდა ვიცოდე ადამიანის სახელი და იქიდან გამომდინარე თქვენიც და მერე უკვე ამოდის ყველაფერი ზუსტად. იმის ფიქრები, იმის გრძნობები, რა აქვს ჩაფიქრებული, რა უნდა სინამდვილეში და ასე შემდეგ. ეხა თუ უკვე ჩამოყალიბდით და აირჩიეთ ეს პირველი ვარიანტი, ეს მეორე ვარიანტი, გადავდებ მეორე ვარიანტს და დავიწყებ პირველი ვარიანტით. მე ჩემეული ურთიერთობა მაქვს ყველა დასტასთან, ყველა მის შემქმნელთან, რა თქმა უნდა, რაიდერი არის კლასიკური ვარიანტი, რაც მოგვეცა ჩვენ ყველას, არის მერე განახლებული სხვადასხვა, ნუ უამრავი ტაროა, მაგრამ რაიდერით არის აგებული ყველაფერი, მაგრამ ის ვინც ქმნის ტაროს, ნახე, თავისი რაღაც დეტალები შეაქვს, ხო? სიმბოლიზმით, იგივე ნახატში არის რაღაც განსხვავება, ხო? ეს ყველაფერი დეტალები უნდა გაითვალისწინო. რატომ? ამ დეტალებშია ზუსტად ის რაღაც მნიშვნელოვანი ჩადებული, ანუ ვინც ეზოთერიით და ესეთი სფეროებით ხართ დაინტერესებული, გეცოდინებათ, რომ ეშმაკი იმალება დეტალებში. ხო. და რა თქმა უნდა, ყველა დასტა უნდა მოირგო შენ თავზე, შენ ენერგიაზე. თავიდან რომ მოგდის დასტა, არა აქვს მნიშვნელობა, გაჩუქებენ შენ შეიძენ. რაღაცნაირად ხომ მიგიზიდავს, როგორც მინერალები, როგორც რაღაც საგანი, რომელიც აი რო დაინახავ და აინთები რაღაცნაირად, რო გინდა, ხო? აი ესეთი ვარიანტია. ინტუიციურად, ქვეცნობიურად ხდება ეს და მერე ესე იგი რომ მოვა შენთან, შენ მასთან უნდა შენი პირადი საუბარი გამართო, რომ შენ მასთან, ანუ უკვე გქონდეს აი ესეთი პარტნიორული, მეგობრული ურთიერთობა, რომ იმუშაოს შენზე და აი ეს როგორ დამუხტო, მასთან ესე იგი რა ნაბიჯები გაიარო, ეს რა თქმა უნდა, ახლა ვინც იქნება დაინტერესებული პირად კონსულტაციაზე। ვინც დამისვამს კითხვას, ამას ვეტყვი. და შემდეგ უნდა კითხოთ თუ თვითონ დასტას არის ეგრეგორია, ანუ ზოგი არის უფრო აი როგორც ინ და იანი ხო ქონდათ ამაზე კითხვები, ქალი და მამაკაცი, ხო? ორი სქესია, სამყაროში არსებობს მხოლოდ ორად ორი სქესი, ქალი და მამაკაცი. ესე შექმნა შემოქმედმა ეს სამყარო. სხვა სქესები არ არსებობენ. არის სულიერი, არის მშვენიერი, ხო? სულიერი და ის რასაც ჩვენ ვხედავთ, ხო? სულიერებული ადამიანები არიან ორი სქესის, ანუ მამაკაცი და ქალი, რომ მოგავლინეს ამ ცხოვრებაში, ამ განზომილებაში ხარ ქალი, ხარ ქალი. ეხლა ვინ იყავი წინა ცხოვრებაში, მაგას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. დღეს, ეხლა, აქ, ამ აწმყო დროში უნდა იცხოვრო. იმათ, რაც შენ მოგცეს და ეხლა რა თვისებები და ასე შემდეგ, ეგ უკვე სხვა თემაა. და ასევე, ნახეთ, კარტებსაც აქვთ ეს, ანუ ზოგი ქალია და ზოგი მამაკაცი, ანუ რას ვიძახი? ენერგია. ის კი არა რომ ქალია, მაინც ანუ კაცი, არა, აი ენერგია უფრო ქალურია, ენერგია უფრო მამაკაცურია და უნდა კითხო ესეც რა თქმა უნდა და კიდე ის უნდა კითხო, რაზე შეიძლება რომ გაშალოს, ანუ რა კითხვებზე, რა თემებზე. ამასაც ეკითხები, უთანხმდები თავიდანვე. არ ვიცი ხა იცით თუ არა ეს, მაგრამ ამას ყველაფერს ცოდნა უნდა და დავიწყეთ. პირველი ვარიანტი, ვინ შემოდის თქვენ ცხოვრებაში ახალი? ან თუ ბრუნდება ძველი. ჯერ პირველი კითხვა ასეთია. ეხლა ვინც ამ ვიდეოს უყურებს და აირჩია ეს ულამაზესი დასტა, ყოვლის მხედველი თვალი. ვინ შემოდის თქვენ ცხოვრებაში ახალი, თუ შემოდის ისევ ძველი? აბა ვნახოთ. საჯარო გაშლა იმათთვის, ვინც ამ ვიდეოს უყურებს. ვინ შემოდის თქვენ ცხოვრებაში ახალი? თუ ბრუნდება ძველი? ჯერ პირველი კითხვა ასეთია. მთლიანობაში მაჩვენებენ წარსულიდან წასულ ადამიანს. თქვენ ცხოვრებაში იყო წარსული ადამიანი, აი ესე ვთქვათ, რომელიც წავიდა. დაგტოვათ ან დაშორდით. ვნახოთ აბა. ესე იგი, აქ ახალი არ ჩანს, პირდაპირ გეუბნებით, ჯერ ძველი ის ადამიანი, ვისთანაც იყავით მიჯაჭვული და ჩანს, რომ ძალიან დიდი მიჯაჭვულობა იყო ამ ადამიანთან წარსულიდან, მთლიანობაში, ნუ, ბევრთან წასული, ან შეჩერებულია ურთიერთობა, ან დაშორებულები ხართ. ძალიან დიდი დაბრკოლებები, ძალიან დიდი ტკივილი, გულგაციება მისი მხრიდან. და სამყაროს კარტი მაჩვენებს დასასრულს, ანუ თქვენ კი იყავით იმპერატრიცა მისთვის, ანუ ულამაზესი ქალი მისთვის, მაგრამ ეს ადამიანი წარსული ცხოვრებიდან ისევ თქვენს გულშია, თქვენს ფიქრებშია და ანუ არ გაგიშვიათ ჯერ ბოლომდე. თვითონ შეიძლება წავიდა, მაგრამ თქვენს ქვეცნობიერში არის და ჩალექილი, ნახეთ, არ გეძინებათ, შფოთვები გაქვთ, ღელავთ, გაფიქრებთ, დადარდიანებული ხართ ამ ადამიანზე. მაშინ, რახან წარსულიდან არის ეს ადამიანი, კარტი მაჩვენებს, ნუ უმრავლესობას ესე აქვს. სინამდვილეში რას ფიქრობს ეს ადამიანი, რას ამბობს თქვენზე, აი თავის თავთან ვიძახი. სინამდვილეში რას ფიქრობს და რას ამბობს ეს ადამიანი თქვენზე, ვინც ეხლა ამ ვიდეოს უყურებს, რას ფიქრობს სინამდვილეში და რას ამბობს თქვენზე. თავის თავთან, აი რას იძახის, ხო უნდა თქვას რაღაც, ხო? რას ამბობს, იტყუება. <laughs> ან ნახეთ რა ამოვიდა მთლიანობაში, ამოვიდა კარტი, რომ ეს ადამიანიც დარდობს, განა არ დარდობს. დარდობს სტაგნაცია, ეს ადამიანი დაღონებულია, ეს ადამიანი ღამე რო წვება თქვენზე ფიქრობს, მაგრამ ნახეთ, აქ მოტყუებას, თვალთმაქცობას, ღალატს ჰქონდა ადგილი და სამკუთხედი ამოვიდა. შეიძლება არ ხართ სამკუთხედში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დიდი დარტყმა აქვს ამ ადამიანს თქვენზე, იმიტომ რომ აქ ამოდიხართ თქვენ, ელოდება ამბავს. მაინც უნდა თქვენზე რაღაცის ამბის გაგება და ამოვიდა თვითონ. რომელიც უფრო მატერიალურ ენერგიებში, ანუ რას ვიძახი? ნუ მამაკაცები ძირითადად ესე არიან, ანუ დამიწებული, ხო, უფრო იმას, რასაც ვხედავ, ესეა და რასაც არ ვხედავ, არ ვიცი. ანუ დაეჭვებული. და ვნახოთ ეხლა თუ გამოვა კონტაქტზე ეს ადამიანი. აი დიდი ხნის შემდეგ, ანუ ვხედავ რომ წასულია, ვხედავ რომ წარსულიდან არის. თქვენც მოსვენება გაქვთ დაკარგული, მასაც, ნუ პირველ ვარიანტთან ესეა. თუ გამოვა კონტაქტზე, რაღან იყურება, მიუხედავად იმისა, რომ ან სამკუთხედი, ან გულზე დარტყმა აქვს, ან დარდი აქვს და მაინც მის სტაბილურობას, მის ცხოვრებას ერყეოდა რაღაცა, ხო, რაღაცა წყალი რო იტყვიან შეუდგა და მას არ უნდოდა ცვლილებები, ამიტომ აქ მაჩვენებენ, რომ რაღაც ტყუილს, თვალთმაქცობას ჰქონდა ადგილი და როგორ ეხა ეს თქვენ განსაჯეთ, მაგრამ თუ გამოვა კონტაქტზე დიდი ხნის შემდეგ, ნუ თუ ვისაც დიდი ხანი არ გამოსულა, თუ აპირებს ეს ადამიანი თქვენთან კონტაქტზე გამოსვლას. გამოდის. მოქმედება ჩანს, კონტაქტზე გამოსვლა ჩანს და ეხლა აი ამ ადამიანს, ვისაც თქვენ ჩაიფიქრეთ და ფიქრობთ, თუ ყავს სხვა ქალი, აი ამ წუთას, აი სხვა ქალი. არა აქვს მნიშვნელობა ეს ცოლი, მეუღლე, პარტნიორი, მე ვიძახი ინტიმური ურთიერთობა თუ აქვს ეხლა ამ ადამიანს ვინმე სხვასთან. ინტიმი თუ აქვს ვინმე სხვასთან, იმიტომ რომ ეშმაკი რო ამოდის აქვს. კი ბატონო, ნახეთ როგორი სიტუაციაა. გრძნობა აქვს თქვენს მიმართ, მაჩვენებენ, ვისაც დიდი ხანია არ გაქვთ ურთიერთობა, ამ ადამიანს გრძნობა მაინც აქვს და თქვენსკენ იყურება იმედით. ინტიმი ისე, ანუ უყურე, როგორ ვთქვა, ერთჯერადად შეიძლება გქონდეს, მაგრამ თვითონ, ნახეთ, სიკვდილის კარტი დააჯდა, ეს ნუ პირდაპირ გაგებით არ ნიშნავს სიკვდილს, ნიშნავს, რომ არ ჭირდება ის, რომ ვიღაცასთან ერთჯერადად წავიდეს, იმიტომ რომ ძალიან გულდაწყვეტილია, ძალიან გულგახეთქილია და ამიტომ ეს მისთვის ეხლა ამ სიტუაციაში, ხო, არ დაამშვიდებს, ნახეთ, რომც ისე წავიდეს და თავის მამაკაცური მოთხოვნილება დაიკმაყოფილოს, ანუ უარყოფითი კარტი ამოდის. შეიძლება რაღაცა იყო, ანუ არ უარყოფს კარტი, მაგრამ ეხლა ამისთვის არ ცალე, ანუ მისი სულიერი მდგომარეობა არ არის ისე, რომ ეხლა ვიღაცასთან წავიდეს და რაღაცა ქნას, აი სწორად გამიგეთ რა. და მაშინ ვკითხოთ ეს ბოლო კითხვა იქნება, რატომ დუმს? რატომ იმალება? რატო არ ჩანს? რაშია საქმე? ვინც პირველი ვარიანტი ჩაიფიქრა, ვიდეო, ლაივი მათთვის, ვინც აირჩია პირველი ვარიანტი, რატომ დუმს ეს ადამიანი? რატომ იმალება? რატო არ გამოდის კონტაქტი, რა ვიცი. რატომ დუმს, რატო იმალება? რატომ დუმს, რატო იმალება? ჯერ ერთი გრძნობა აქვს, ამოდის კარტი. ნამდვილად აქვს გრძნობა. მერე მეორე. ეხლა კრიზისული სიტუაცია აქვს, როგორც მის სულიერ მდგომარეობაში დაცლილია, ასევე ფინანსურადაც. საქმე აქვს, დაკავებულია და ვერ, ანუ მოიცალა რომ მოსულიყო თქვენამდე. სამყაროს კარტი ამოდის ამ შემთხვევაში ან შორს არის, ბევრისთვის შორს არის, ან შეიძლება რაღაცა მანძილი გაშორებთ. ძალიან დადარდიანებული, ეხლა მართლა ვერ არის კარგად, იმიტომ რომ ამოდის ამ ადამიანის, აი, როცა ადამიანს ყველანაირი ძალა ერთმევა, სასიცოცხლო, ენერგია, ანუ პირდაპირ გაგებით არა, რა თქმა უნდა, აი გრძნობათა, ნახეთ, ფსიქოსომატიკა რა არის, ანუ შენი გრძნობიდან გამომდინარე, როცა შენ ღელავ, ზღვა ხო არის აღელვებული, როცა შენ დარდობ და ეს ემოციები გემატება, გემატება, გემატება და ბოლოს იცლები. იცლები და აი არაფრის თავი არ გაქვს. აი ესეთ ვარიანტშია და თან რაღაცას აკეთებს და იღლება. ფაქტია, სამყაროს კარტი მე დადებითად უყურებ ამას. შეიძლება იმედის მომცემია, თუ დასასრულია, შეიძლება დაიწყოს. და თუ ანუ იყო რაღაც სიტუაცია და გაჩერდა, იმიტომ რომ მაინც დარდობს თქვენზე, ეხა სტაგნაცია ფაქტია. იმედის მომცემია და მაინც გადავამოწმებ და ვკითხავ, აი ესეთ მდგომარეობაში რო არი, რა აპირებს თქვენთან მოსვლას, რატომ დუმს და იმიტომ რომ ძალა არა აქვს. დაღლილია, ღონე მიხდილია და გამოვა ბოლო-ბოლო კონტაქტს, შემოგეხმიანებათ. დარდობს ძალიან. არის, ანუ ერთი პერიოდი, ერთი თვე, ეხა ბევრია, მაგრამ ახალი დასაწყისი ჩანს. გამოსვლა კონტაქტზე ჩანს. იმიტომ რომ ვერ ამოგიგდოთ თავიდან ამ ადამიანმა, ნახეთ, უნდა არ უნდა, მაინც ფიქრობს თქვენზე, ანუ ეფიქრება თქვენზე, რა ქნას ნუ? ჩაუვარდით გულში. და პირველ ვარიანტთან დავამთავრე. მადლობა ყოვლის მხედველ თვალს, რომელიც ყველგან ყველაფერს ხედავს და ინფორმაციას გვაძლევს და გვაწვდის. და გადავედი პირველ ვარიანტთან დავამთავრე მეორე ვარიანტთან. ვინც აირჩია ციტრინი. და ვნახოთ. ვინ შემოდის მეორე ვარიანტთან? ცხოვრებაში ახალი თუ ისევ ძველი? რას გვეტყვიან ჩვენი მეორე ვარიანტის მაყურებელისთვის ეს ლამაზი კარტები? ვინ შემოდის თქვენს ცხოვრებაში? ეხლა ვინც ამ ვიდეოს უყურებს, ვინ შემოდის ახალი თუ ბრუნდება ძველი? ვინც მეორე ვარიანტს უყურებს ეხლა, ამ ვიდეოს ვინც უყურებს ეხლა. ვინ შემოდის, ვინ შემოდის, ვინ შემოდის? ესე იგი, ახალი აქაც ჯერჯერობით შორს ჩანს და რატომ გეტყვით, აგიხსნით სიტუაციას. აქაც უფრო წარსულზე მელაპარაკება, მელაპარაკება ადამიანზე, რომელიც გამოუვალ მდგომარეობაში იყო და ვიღაცეებმა, ანუ დაეხმარნენ და ამოიყვანეს, რო იტყვენ ორმოში ვარდებოდა თავით, ერჭობოდა და ანუ რაღაცნაირად მეგობრებმა, ნათესავებმა, ახლობლებმა ამოიყვანეს, არ ვიცი რა სიტუაციიდან, ჯერ ეს კიდევ ვიძახი არის საჯარო გაშლა, დეტალურად ჩანს პირადში. და აქ ამოდის, რომ რაღაც ერთი თვეა გასული, შეიძლება მეტიც, ეს ადამიანი მუშაობს ძალიან ბევრს, იყურება თქვენსკენ, მაგრამ ეხლა აქ აი ესეთი თავის თავში განმარტოების არავისთან რო არ გინდა. ანუ კონტაქტზე გასვლა და შენთვის რო გინდა იყო აი ესეთი პერიოდი, მარტო საქმე, სამსახური, მუშაობა. ამოდის ის, რომ როგორც განდეგილი სოციუმს მოწყდა, გამომდინარე მის სამსახურიდან თუ მის სიტუაციიდან, არ ვიცი, ახალ ადამიანს აქ ვერ ვხედავ, მაგრამ ჩანს, რომ შეიძლება თქვენთან ოჯახიდან რაღაცა ლაპარაკი იყოს ვიღაც კაცზე, ანუ გელაპარაკებოდნენ, რომ აი კაი ვარიანტია, აი გეჩურჩულებოდნენ, რომ რაღაცა აი ესეთი ვიღაცა, რა ვიცი, გარიგებას რო ეძახდნენ, ხე ესე არა, მაგრამ ვიღაცა განიხილება, მაგრამ თვითონ ეს ადამიანი ორმოშია ჩამჯდარი. <laughs> კაი, ეს ნახეთ, სინამდვილეში რას ფიქრობს და რას ამბობს თქვენზე, ხე ეს ადამიანი წარსულიდან სინამდვილეში რას ფიქრობს? მაინც წარსული ამოდის, არ ვიცი, რას ფიქრობს სინამდვილეში თქვენზე და რას ამბობს, თავის თავს რას ეუბნება, რას აი თავის თავთან რო საუბრობს თქვენზე, რას ეუბნება და რას ფიქრობს. რას ფიქრობს თქვენზე? თქვენი იმპერატორობა უნდა მაინც, საქმიან ურთიერთობაც უნდა, არ ვიცი რა, შეიძლება გქონდათ მოლაპარაკებაზე გამოსვლა უნდა და ჩანს აქ რო გამოვა. რაღაც საქმიანი სიტუაციით დაიწყებს ლაპარაკს, თუ არა გაქვთ, აი მეორე მხრიდან მოგივლით რაღაც საქმე, რაღაც ფული, რაღაც ბიზნესი, აი ესეთი რაღაცა იქნება, რას და არ ელაპარაკება თავის თავს. ნახე დუმს, იმიტომ რომ თვითონ ტრაურშია. აი მაჩვენებს კარტი. რას უნდა ელაპარაკებოდეს თავის თავზე, კაცს ოჯახი ყავდა და ფიქრობს შვილზე, რომელიც არ უჩნდება ან და შეიძლება ყავს, არ ვიცი ხა საჯარო გაშლა არის, მაგრამ ოჯახის კაცს და იმას ორ სულ ქალს მაჩვენებენ. მაგრამ სამომავლოდ აქ ესეთი ფიქრი და რაღაცნაირად გაუწმილეთ თქვენ იმედი, გაუცრუეთ, ტრაურშია. და რატომ არის ტრაურში? მაშინ ესეც ვკითხოთ, დაგვიკონკრეტოს კარტმა მეორე ვარიანტი, რატოა ტრაურში? რა ხდება? ხო, გაურკვეველი მდგომარეობა, ღალატი, ტყუილი. საქმეებიდან გამომდინარე. ბალანსი აქვს წართმეული და გრძნობა აქვს თქვენს მიმართ და არ იცის მისი აი ესეთი ჩახლართული სიტუაციიდან როგორ ან გითხრათ, ან გაგაგებინოთ, ან იმიტომ რომ გრძნობა აქვს. შვილი ნამდვილად უნდა, შეიძლება თქვენგან უნდა შვილი, არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში აქ ოჯახი ყავს. და შვილი, ბავშვებიც ამოდიან, არ ვიცი, შეიძლება ბევრს რეზონირდეს ბევრზე, რომ ყავს ზოგს და ზოგს, ნუ თუ არ ყავს, მაშინ უნდა თვითონ, ანუ თვითონ არის ისეთი ადამიანი, რომ უნდა. გრძნობა აქვს თქვენზე და აი გაურკვეველი მდგომარეობა, იდუმალებით მოცული სიტუაცია, არ ვიცი, ეს არის უფრო პირადზე გასაშლელი. ხა ესე საჯაროდ ვერ ვიტყვი. კაი, მაშინ თუ გამოვა კონტაქტზე, თუ არ გამოსულა და რას გეტყვით? თუ გამოვა კონტაქტზე, თუ არ გამოსულა და რას გეტყვით ეს მეორე რესპონდენტი თქვენ? ნუ იმპერატორულად გამოდის რა. გამოდის როგორ? თავის პრინციპები აქვს, თავისი მორალი აქვს, თავისი რაღაც სიტუაციები აქვს, აქტიურია, ფულის ვარიანტს განიხილავს, რაღაცა ბიზნესი უნდა, აყვავება უნდა, თავისი ცხოვრების მოწესრიგება უნდა, თვითონ უნდა რომ მართოს და განაგებდეს სიტუაციას. ეხლა თუ ყავს სხვა ქალი ინტიმურ სიტუაციაში, მაინც ვკითხოთ, ინტიმი თუ აქვს ვინმე სხვა ქალთან ამას. ამ მეორე ვარიანტს თუ აქვს ინტიმი ვინმე სხვასთან, არა აქვს. არა, წარსულში ყავდა ვიღაც ქალი ამოდის. შეიძლება თქვენც იყავით, იმიტომ რომ ეხლა როგორც მედიტაციაში ისე ზის, არავინ არ მინდა, არაფრის გაგება არ მინდა. ნუ ყოველ შემთხვევაში ეხლა არა აქვს, არა არავისთან სერიოზული ურთიერთობას გულისხმობ და რატომ იმალება, რატომ დუმს? ნუ აქ უფრო ესე ზოგადი კონტექსტით ვნახოთ, რატომ დუმს თქვენთან მიმართებაში. ხა შეიძლება არ იმალება ეს ხმამაღალი ნათქვამი, რატომ დუმს თქვენთან მიმართებაში გრძნობა აქვს და რატო დუმს? რა უშლის ხელს რომ ამოიღოს ხმა? დუმს ჯერ ერთი, იმიტომ რომ ეშინია რომ არ დაინგრეს ურთიერთობა თქვენთან. თქვენ გიყურებთ როგორც ძალიან ანუ ყოვლის მომცველი ადამიანი, ანუ ყველაფერი რო შეგიძლიათ, ოთხივე სტიქიას ფლობთ, ანუ მაგი, ადამიანი, რომელიც ასრულებ, ადამიანი, რომელიც ხარ, ნახე, აყვავებული ქალი, აბსოლუტურად ყველაფერი რო აქვს იდილიაში და თქვენზე ნაკლებია, ალბათ ფინანსურად, უფრო ნაკლებს გამოიმუშავებს, ან ისეთი სიტუაცია არ აქვს სტაბილური ფინანსურად, როგორც თქვენ უფრო, ანუ აყვავებული ხართ თქვენ, მასთან, ანუ მეტი ხართ რა და დუმს ამიტომ. დანგრევის კარტი ამოვიდა, მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ თვითონ აქვს დანგრეული რაღაც ფინანსური პრობლემები აქვს. და ამას არ გეუბნებათ, ეს არის, ანუ საიდუმლო ფინანსურ პრობლემაზეა საუბარი. კი ბატონო. და ასევე გრძნობაც აქვს, ნახე. უყვარხარ, ანუ ინტიმი უნდა, სიახლოვე უნდა, სითბო უნდა. და თუ არის შანსი, რომ თქვას ეს, აღიაროს, რომ მართლა უნდიხარ, როგორც ქალი. არის, ოღონდ ჯერ არა. ძალიან აი რო იტყვა, მოაწვება, მოადგება, აი ძალიან აღელდება რაღაც სიტუაციაში, ნასვამი იქნება და მერე იტყვის. ნახე, ღამეები არ ძინავს, ეღვიძება, მაგრამ გამოუვალი მდგომარეობა აქვს. ისევ ისევ ორმოშია ჩაფლული, მაგრამ იქნება სიტუაცია, მეგობრები დაეხმარებიან რაღაც სიტუაციაში, გამოიყვანენ ამ მდგომარეობიდან და აი მაშინ რაღაცნაირად, როცა არ იქნება მთლად ფხიზელი, გეტყვით, აუცილებლად გეტყვით. გზიდან, შორი გზიდან, ანუ. რაღაცა დისტანცია, რაღაცა არჩევანი აქვს, რაღაცა გადასაწყვეტი აქვს. ნუ მოკლედ ეს ძალიან ესეთი სიტუაციაა. აქ ბევრი რაღაც ინფორმაცია მომივიდა, მაგრამ ეხა ყველაფერს, რა თქმა უნდა, ვერ ვიტყვი. ყველაფერი ითქმება მხოლოდ პირადში და აბა თქვენ იცით, თუ მოგეწონათ, თუ საინტერესო იყო ეს ჩემი ვიდეო გაშლა და მილაიქეთ და კომენტარიც მომწერეთ. აბა თქვენ იცით, წარმატება პირადში.